შემდეგი ობიექტი, რომელზედაც განხორციელდა არქეოლოგიური სამუშაოები, ეს გახდა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ცვანეში მდებარე ნამოსახლარი ბორცვი დიხა გუძუბა, რომელიც უკვე სამეცნიერო ლიტერატურაში დიდი ხანია ცნობილია. ვიცით, რომ ეს დიხა გუძუბა ჯერ კიდევ ბესარიონ გოგოლიშვილის მიერ იყო ფიქსირებული, აქ არქეოლოგიური დაზვერვები აქვს ჩატარებული ESN-ს, შემდეგ ცალკეული ფრაგმენტები ამ გუძუბის გარშემო აკრეფილი გამოქვეყნებული აქვს ბორის კუფტინს და კოლხეთის არქეოლოგიურმა ექსპედიციამაც ამ 40 წლის წინათ მცირე მასშტაბის სადაზვერო სამუშაოები ჩაატარა და იქ შურფიც გაავლო, სადაც დადასტურდა ანტიკური და ბრინჯაოს ხანის კულტურული ფენები. ამჟამად ეს ბორცვი ხანტყითაა დაფარული, ეს ბაგასანებად კოლხეთია და 2018 წელს ჩვენ ეს ბორცვი ტყისაგან გავანთავისუფლეთ, ეკალბარდებისაგან გავანთავისუფლეთ და მიიღო ასეთი სახე. ბორცვს გარშემო შემოსდევს 20-30 მეტრი სიფართის არხი, რომელიც წვიმიან ამინდებში წყლითაა შევსებული, ხოლო სიმშრალეში შეიძლება მასზე გადასვლა. აქ არქეოლოგიური გათხრები ზედაფენის შესწავლით დავიწყეთ და ზედაფენა წარმოადგენს ძელური ბათქაშიანი ნაგებობების ნანგრევებს, რომელშიდაც უხვი რაოდენობით არის შესაბამისი ეპოქის თიხის ჭურჭლის ფრაგმენტები და სხვა არტეფაქტები. ზემოდან, ესე იგი, ყველაზე გვიანდელი ფენა ეს არის ელინისტური ხანის ფენა, ძველწელთაღრიცხვის მე-3 საუკუნეებით იქნა შესაძლებელი მისი დათარიღება, ხოლო მის ქვეშ შედის უკვე კლასიკური პერიოდის ფენა, რომელიც ნაწილობრივ შედის ამ ელინისტური ხანის ფენის ქვეშ და ეს ზოგჯერ მოკიწკლული არის საშუალო ზომის კენჭებით, მისი იატაკი. აი, ამავე დროს ჩვენ მოახერხეთ და გავჭერით ჯერ კიდევ 2019 წელში გათხრილი თხრილი გავწმინდეთ, გავასუფთავეთ და დავედით ბორცვის ძირას არსებულ კულტურულ ფენამდე, იმიტომ რომ ჩვენ გვაინტერესებდა ამ შემთხვევაში ბორცვის ზოგადი სტრატიგრაფია. და აი აქ მე მგონი რაღაც მაინც ჩანს დაახლოებით სტრატიგრაფიული სურათი, ზედა ორი კულტურული ფენა, რომელსაც მოსდევს შემდეგ, მასალის მიხედვით კარგად არ გამოყოფილა, მაგრამ გვიან ბრინჯაო ადერკინის ხანის ფენა, ხოლო ქვეშ, აი ახლა უკვე გამოჩნდება ალბათ, აი აქ ხის ძელური ნაგებობებით შედგენილი ძველწელთაღრიცხვის მე-2000-ის დასაწყის, მე-3000-ის დასასრულის ხის ნაგებობებისგან შედგენილი კულტურული ფენა. ეს შესაძლოა იმ ტიპის ხის ნაგებობები იყოს, როგორიც გვხვდება ჩვენ ანაკლიაში, როგორიც გვხვდება ჩვენ ერგეტაში, თორსადღობაში და ასე შემდეგ მგზავსი კონფიგურაციის ძეგლებში. ხო, აი ეს ძველწელთაღრიცხვის მე-3 საუკუნეების კულტურული ფენის ცალკეული ფრაგმენტები. აქ ახლა ჩვენ აი ეს მოგახსენეთ უკვე, რომ აი ეს სტრატიგრაფიულად როგორ არის ძველწელთაღრიცხვის მე-4 საუკუნის ფენა, უფრო კლასიკური ხანის. აი ეს ზოგადად სტრატიგრაფიული სურათი ჩანს და აი აქ ესე ყავისფერით, ესე მონაცრისფრო ფერი არის კლასიკური ხანის ფენა, ხოლო მოწითალო ფერის უკვე მისგან განსხვავებული უფრო მოგვიანო ელინისტური ხანის პირველი კულტურული ფენა არის. ხო, აი აქ ფენის დამათარიღებლად შეიძლება გამოვიყენოთ აქ ჩალეწილი კოლხური ამფორა, რომელიც არქეოლოგიურად მთლიანი არის, მასზე დატანილი არის რაღაც ესეთი დამღა თუ ნიშანი.
და ჩემთვის საინტერესო არის კიდევ ერთი თიხის ჭურჭელი, რომელიც ესე წითელი საღებავით იყო შეღებილი და თავდაპირველად როდესაც ეს ნახეთ, შეგვეფთა შტაბიშელო თითქოს იუნური წარმოების პროდუქცია უნდა ყოფილიყო. იუნური ბერძნული. პირველ კულტურულ ფენაში, მაგრამ შემდგომ, როდესაც უკვე ამოვიღე და გავრეცხეთ, უკვე ცოტა არ იყო შეგვეცვალა შთაბეჭდილება. რადგანაც ეს უფრო თავისი ფაქტურითა და აი თვითონ საღებავის საღებავზე დატანილი რომბებითა და ფორმით რაღაც თითქოს უფრო უნდა უკავშირდებოდეს აღმოსავლურ ქართულ იბერიულ პროდუქციას. ახლა თქვენ ბატონი ხო იმის მიხედვით, რომ ძველი წელთაღრიცხვის მე-4 საუკუნიდან უკვე ჩდება ეგრეთ წოდებული იბერიული იმპორტი და ჩვენ კოლხეთში იერგეტის ერთ-ერთ სამარხში აი დოკი გვაქვს წითელი სარკე. ხო, აი ამ ფაქტურის მიხედვით, ხო, სახიფათოა, მაგრამ აი ეს კოლხური არ არის და არც ბერძნული არ არის, ეს ფაქტია. და აი მოგლეთა ის სამადლოს ტიპის კერამიკა, თქვენ უფრო კარგად იცით, რომელიც ამდაგვარი საღებავებით არის შესრულებული, შესაძლოა რაღაც კავშირში იყოს. თუმცა აი ზოომორფული ყურები, რომელიც ამას გააჩნია, ეს მეტყველებს საწინააღმდეგოზე. აი ეს ყურების თავისებური ფორმა. ამიტომ ეს რაღაც ჩვენ მიგვაჩნია რაღაც ერთ-ერთ მანიშნებლად იმ ახალი ეპოქის დასაწყისისა და იბერიული სამყაროსთან პირველი ურთიერთობისა კოლხეთისა და ესა, ნუ ელინისტურ ხანაში. სხვა დანარჩენი უკვე აქ კლასიკური ხანის ტიპიური კოლხური ჭურჭელი არის, ყურმილენი ხელადები, სასმისები, ასევე როგორც ხედავთ ჩვენ დატალღურ ტანიან სასმისებს, ეს ტიპიური არის, ამისთვის დამახასიათებელი. Ну ეს ბათქაში შელესულობის ფრაგმენტები არის, აი ცოტა უცნაური რაღაც ღარიანი ჭურჭელი, ჭურჭელი კი არა, ღარი არის თიხის გაკეთებული, არ ვიცით რა დანიშნულებისაა. საინტერესო არის ეს რკინისაგან დამზადებული რაღაც ნივთის ნაწილი, არ ვიცით რისა, მაგრამ ესე ქედების ბათარი დაყოფილი, შიგნი ღრუ არის, წიდა არ არის, არა, რკინაა. და აქვე ხვდებოდა, როგორც ჩანს, აი ეს ძელურ ბათქაშიანი ნაგებობაში უხვად იყო გამოყენებული ლურსმანი. ლურსმანი ძირითადად რკინისაა, თავისებური გვალგანიკვეთიანი რაღაც სოკოსებურთავიანი და ძირითადად რკინა, მაგრამ გვხვდებოდა არის ერთი ცალი სპილენძის ლურსმანიც. ეტყობა ეს საკმაოდ სოლიდური ნაგებობა იყო, რომლის გარშემო გამფენილი იყო დასახლება და ამ ბორცვზე უნდა ყოფილიყო იმ დასახლების საკულტო ცენტრი. ეს კონსტრუქციებია მნიშვნელოვანი. კი. საზონში არის ეს ნებსობა. ხო, და აი შესაძლოა ზუსტად იმას იმეორებდეს და ეს უნდა ყოფილიყო რაღაც აი დასახლების საკულტო თუ ადმინისტრაციული ცენტრი ჩვენი აზრით. იმიტომ რომ აი ბორცვის გარშემო მთლიანად ჩვენ ხვდება თითქმის ყოველ 100 მეტრში შეიძლება თამამად ითქვას რაღაც აი ბათქაშიანი ნაგებობის ნაშთი. თითქმის მთელი ლაკეზე ფცელდება ეს ფენები, სწორია. კი, კი. მაგრამ ასეთი დაკვირვება სხვაგანაც არის. სხვაგანაც არის და მიწერია კიდეს, მეც მიწერია და სხვაც არის რა. ეს არ არის მე მგონი. პატრიკ კეცსა და ზოგიერთი ჩემი კოლეგა თქვენ არა, ცდილობს რომ ეს არ დაასახელოს. ო, სულია. ეს არ არის კარგი. ხო. აი პირამიდალური საწაბი დამახასიათებელი არის ამ პერიოდისათვის, ელინისტურ ხანაში ჩდება ეს პირამიდული საწაფები. შემდეგი. აი უკვე აი
ადრიანეს ელინისტური და ადრიანტიკური ხანის ფენების ქვეშ წამოვიდა მასალა დამახასიათებელი ეგრეთ წოდებული ნაოხვამოს ტიპის, ანუ გვიან ბრინჯაოს ადრეული საფეხურისათვის დამახასიათებელი თიხის პროდუქცია, ეს პრიური ღარები, შევრონები, რომელიც მეორე ათასწლეულის შუახანების პროდუქციისათვის თავისებურებას წარმოადგენს, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ესე იგი მყარი კულტურული ფენა ამ პერიოდისათვის ბორცვის ამ მონაკვეთში ჩვენ არ დაგვიდასტურებია. ჯერჯერობით შესაძლოა მომავალში გამოჩნდეს. ხო, აი ეს ხის კონსტრუქციები, რომელზედაც მქონდა გამოხვილებული ყურადღება და რომელიც აი ესეც უნდა გითხრათ, რომ ამჟამად დაკონსერვებული არის, ამასაც მიწა აქ დაღრილი და იმ შემთხვევაში ну თუკი გაფართოვდება სამუშაოები, შესაძლოა ისეც იქნას გამოჩენილი ხელახლა. არ იქნება ამის პრობლემა. აი ეს მისი გრაფიკული ჩანახატი გახლავთ. ხო. და აი ეს ვრცელდება, ესე იგი ბორცვის ცენტრალური ნაწილისაგან. მოგეხსენება, ჩვენ პერიფერია ზე დავგვინდოდა ამ სტრატიგრაფიის დაჭერა და ამ ჰორიზონტალური და ჰორიზონტალურად დალაგებული ძელებს გარშემო შემოძლებს ვერტიკალურად დალაგებული ძელები, რომელიც 2018 წელში იქნა გამოვლენილი და ისევე როგორც კოლხეთის დიხაგუძუბათა დიდ ნაწილზე, ისინი უნდა წარმოადგენდნენ მოზრუნული მიწის გამაგრებას. Ну, ახლა ბატონმა ამირანმაც ილაპარაკა იმ სირთულეებზე, რასაც ახლავს კოლხეთში არქეოლოგიურ სამუშაოებს, რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ თხრილი წყლით ივსება, წვიმის შემდეგ გვხვდება მისი გადაკაჩვა, ზოგჯერ თუ ტექნიკა არ არის, მაშინ ხელით, და ამ შემთხვევაში ამ პროცესს ახედავ თქვენ. Ну, აი ეს ქვედაფენაში აღმოჩენილი ნივთიერი მასალა ძალიან პატარა იყო თხრილი, მასალაც შედარებით მცირე იყო, მაგრამ რაც თავარია, ეს აი ანაბეჭდიანი ძირი, ეგრეთ წოდებული ფოთლისებური ანაბეჭდიანი ძირი, რომელიც ესე ძველი წელთაღრიცხვის მეორე ათასწლეულის დასაწყისის თუ მესამე დასასრულის დროისათვის არის დამახასიათებელი, ნუ კვირისტავების შესაძლოა ქრონოლოგიაზე არაფერ არ მეტყველებდეს, აქვე გვხვდება ჩვენ აი ესეთი ტიპის ჭურჭელი, რომელიც შერეული არის, ერთი მხრივ წარმოადგენს შუაბრინჯაოს პერიოდის პროდუქციას, ხოლო მეორე მხრივ უკვე მას ენაცვლება მეორე ათასწლეულის რაღაც პირველი ნახევრიდან უკვე ნაოხვამოს ტიპის კერამიკა, რომელიც გვიანი ბრინჯაოს ადრეული საფეხურებისათვის არის დამახასიათებელი. Ну, როგორც ჩანს, ბორცვის ქვეშ აი ეს პერიოდი არის წარმოდგენილი. ბორცვის ქვედა ნაწილი, ის ხის კონსტრუქციები ამ პერიოდისა უნდა იყოს. Ну, აქვე იყო რაღაც ნამბლის კაჟის ჩასართი და რაღაც კაჟის გაურკვეველი დანიშნულების ნივთი. Ну, ეს ზოგადი სტრატიგრაფია არის და ну, აი ესე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ესე პირველი კულტურული ფენა ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნე, მესამე საუკუნეები, მას მოძდევს კლასიკური ხანის მეორე კულტურული ფენა, აი აქ ესა, აი ეს მესამე ფენა, რომელიც მხოლოდ მასალითაა წარმოდგენილი და არა სტრატიგრაფიულად და აი მეოთხე კულტურული ფენა დამახასიათებელი არის მეორე ათასწლეულის საწყისის საუკუნეებისათვის. აი ეს და ხო, აი ეს მინდოდა კიდე მეთქვა, ეს დაშორებული არის ერთ-ერთი ანალოგიური კონფიგურაციის ზეგლი არის ანაკლიაში, ეგრეთ წოდებული შუხუზი მაგაცა, შუხუზი მაგაცარიას ნაყანო, რომელიც ზღვიდან არის 1 კილომეტრის დაშორებით. აი ეს სურათი დავით ნასხიდაშვილის მიერ დროინთ არის გადაღებული, ისვისა დიდ მადლობა მინდა მოახსენო მას, და აი შუხუზი მაკაცარიას ნაყანო არის ეს მინდორი, ხოლო მასში არის შეჭრილი დიხაგუძუბა, ანუ ბორცვი ნამოსახლარი. უნდა გითხრათ, თუ ეს ტყით არის დაფარული, თუ არა, ანალოგიური არის ოღონდ მცირე მასშტაბის ვიდრე ცვანის დიხაგუძუბა და მასაც გარშემო შემოზდებს არხი, მაგრამ ამ არხში დღესაც კიდღას წყალი და სასურველი იქნებოდა აი ერთიანად შესწავლა და განხილვა ამ ორი დიხაგუძუბისა, ამ ორი გორა ნამოსახლარისა. და მაგრამ განსხვავება ერთ რამეში არის, პრინციპული განსხვავება არის. თუ გიცვანეს დიხაგუძუბაზე გვაქვს ბრინჯაოს ხანა,
მისი ქვედაფენები აქ არის წარმოდგენილი მხოლოდ ელინისტური და ადრიანტიკური ხანა. არავითარი კვალი ბრინჯაოს ხანისა ამ შუბლზი მაკაცარიას ნაღანუს დიხაგუძუბაზე ჯერჯერობით არ შეინიშნება. ისე იგი 17 ნამოსახლარი არის, 17 ნაგებობის კვალი არის ამ მინდორში დადასტურებული. აი ხოლო ტყიან ნაწილში არ ვიცით. მანძილები რამდენია მათ შორის? ნასახლარებში 20 ა დიხა 1 კილომეტრია. 1 კილომეტრია კი. დიხაგუძუბებს შორის 1 კილომეტრია და თვითონ ამ ნამოსახლარებს შორის, ცალკეულ შენობათა ნანგრევებს შორის, რაღაც ზოგჯერ 20 მეტრი არის, ზოგჯერ 30 მეტრია მას. ხო. აი ეს. მადლობა დაბრუნდეს. ეზო ეს აბუნა მივისალმობა ბატონო. კი, კი. ელინისტური ხანის კოლხურია. კი. იპორტი ხო არა არა? ბატონო? იპორტი ხო არა ხო იპორტი? იპორტი კი, კი, იპორტი არის, მაგრამ ახლა ეს არ უჩვენები არის, კი, იპორტია. ქუსლიანი ჯამები არის, რაღაც ქიოსური ჭურჭლის ფრაგმენტები არის და ასე შემდეგ. მაგრამ ისეა გადამწვარი, რომ შავ ზოგჯერ შავლაკიანი ჭურჭელზე ლაქი გადაშორებული არის, აღარა აქ შეჩენილი. დაახლოებით ნამჭედურის ტიპისაა რა ეს, ასე მრავალფენიანი. დიახ. ოხეთის კლიმატის გამოსავალი ლაქისა. კი, კი. ჩვენი ეს ინფორმაციები და ყოველდღიურობა ნიშნავს, რომ მოსაძებნელს სულით ზოგჯერ შეიძლება ეს იყოს ცხარე. ამ შემთხვევაში მომიდა მეთქვა, რომ ოხეთი დარჩა ბატონო რეზოს ამარა. ოხეთის ექსპედიციის შემდეგ, როცა ბატონი თეიმურაზე ხელმძღვანელობდა და სხვები და როცა მთელი სამუშაოების არ ვამბობ ეხლა ბარამიძის დროინდელ, როცა მთელი სამუშაოები გადადიოდა აპოვაშვილისა და მისი მუხის და ეხლაც კიდე ერთი შემთხვევა და მეამდეც ვიცი, ასეც არის, რომ ეს ძეგლი ითხრება საგანგებოდ იმისთვის, რომ ზუგდიდან ახლოს იყოს საჩვენებელი და ამ მხრივაც კარგია და რაც თვარია, უნდა გითხრათ, რომ თუმც არქეოლოგიურ ცენტრს ჰქონდა კოლხეთის პრობლემა ბოლომდე, მაგრამ სამწუხაროდ არქეოლოგიურ ცენტრი ჩემი ყოფნის პერიოდში ბოლოს გადავიდა თეორიულ რაღაც კვლევებზე, კაბინეტურ თბილისში სამუშაოებზე და საველე სამუშაოები გადარჩენა ძეგლებს უკავშირდება კოლხეთი თითქმის მივიწყებული იქნა და აი რევას პაპუაშვილი და მისი მეუღლე იყვნენ ერთი ისინი, ვინც გადაარჩინეს უამრავ ზონებში, მშენებლობის მონაკვეთებში, დიდი ბრძოლა, რაც დღემდე გრძელდება და ეს არ შეიძლება არ აღინიშნოს მომიებით, რომ რეზო იქ არის პატრონად ამ კოლხეთის ძეგლებსა, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ უპირატესად წარმოდგენილია ბორცვები და ბოლომდე ვითარდება ის აზრი, რომ ხუტორულია დასახლება, რომ მხოლოდ ბორცვებზეა ეს დასახლება, სოხუმის უნივერსიტეტის გათხრები, შვიდწლიანი, რვაწლიანი, რომლის წესიერი ინფორმაცია ჩვენ სესიას არ მოხსენებია და მხოლოდ ერთხელ იყო ინფორმაცია, სწორედ იმას უჩვენებს და იქვე აქვს ბატონ რეზოს ჩატარებული სამუშაო, სადაც მან უჩვენა ის, რასაც მეც მასთან ერთად ფიქრობ, რომ კოლხეთი არ არის მარტო ეს ბორცვები და რომ არის ჩაძირული კულტურული ფენები, ვაკეს კულტურული ფენები, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს დაცული, შესწავლილი, გამოვლენილი, რომ არაფერი არ თქვა იმ ზღვის მოვლენებზე, რაც ხდება კოლხეთის საკუთარ მონაკვეთების მთლიანად დაფარვა. ასე რომ მე მივესალმები მის ამ საქმიანობას და აი ამ შედეგსაც მე მქონდა საშუალება პირადად მენახა ცელსვეს ძეგლი მის ერთ-ერთ ექსპედიციის წევრთან. ერთად ის ძალიან შთამბეჭდავია, ნუ ახლა მასშტაბები დიდი გრანდიოზული არ არის, მაგრამ თუ ხელოვნებაში მივიღებთ იმაზე, რომ იმას, რომ ის უკვე ამახვილებს ყურადღებას ვაკის დასახლებებზე, შესაბამისად სვანე მარტო ის კი არ არის, რასაც ხედავ თან თხრილი, არამედ არის მთელი ის არეალი სამოსახლოებისა, რომელიც ვრცელდება და ის მნიშვნელოვანი ძეგლები, ანაკლიის დიხაგუძუბები რო ქვია და ძალიან კლასიკურია და ძალიან მომწონს ბოლო თქვენი ექსპედიციის სამუშაოები, როცა დავითხარ დავითი მუსხელიშვილი თხრიდა, სადაც მე ვხედავ ხის კონსტრუქციებს კარგად დადასტურებულს, თორე ბევრგან სხვაგან ძველი გათხრების შედეგად კოლხეთის ეს ბორცვების გათხრა დაუმთავრებელი დარჩა ბევრგან. ამიტომ სამუშაო ისევ ძალიან ბევრია, მე მგონია თარიღები ყველაფერი ნორმალურია, ეს კერამიკა სრულიად განსხვავებულია, რა თქმა უნდა ეს იბერია არ არის თავის ყურების გამო,
და პირის მოყვანილობით ისეთი უცნაურობა რომ ამის ბიზანტიურს გავს მოხუნაცარს და ამ დროს არის ასეთი მოულოდნელობა თვითონ ტერმინი რომ იბერიული კერამიკა ხსელდება ამ დროს ბიზანტიურს როგორ ახალია მაგრამ ახალია მაგრამ ბანო იულონ რამდენიმე ასეული ფრაგმენტი არის ჩემსაში გასული ამ გათხრებზე და ახალია მაგრამ ამას კიდე ну, леса садовоа, садовоа. Мадло, дивешан мен мохсанис. Титати тихазвидули цармохнили дахуле. Вот, ну. Тихазвидули, როდის არის цармохнили? Ано, древандели конфигурация дихагузба миго, албат მეოთხე მესამე საუკუნეებში древандели, მაგრამ იწება ის, როგორც ჩანს, მესამე ათასწლეულის ბოლოს ან მეორე ათასწლეულის დასაწყისში. მიწათ მოზვინვა, როდესაც განადგურდა ძველი წელთაღრიცხვის მეორე ათასწლეულის შუახანებში აი ეს ხის კონსტრუქციებით აგებული შენობა. აი მის შემდეგ როგორც ჩანს მოზვინეს და ხელახლა დასახლდნენ. ასე გამოიმეორეს რამდენჯერმე და საბოლოოდ მიიღო დღევანდელი სახე. ეკლესია. აი ეს შუაღას დიხაგულდობას. დიახ. თავისი ადგილმდებარეობის ცენტრალური ადგილი უკავია. ის გაშებული მათო თვანო ხორეს უამრავი ბორცვები არის. დიახ. და შეგვიძლია თქვა რომ აი ყველაზე ადრეული ფენები სწორედ აქ უნდა იყოს ამ ადგილში რა თქმა უნდა. ასე ჩანს მონაცემები. არა, არა, არ შეგვიძლია, იმიტომ რომ ჯერჯერობით ვერ იტყვის ეს ცვანე უფრო ძველია თუ ანაკლია უფრო ძველია. არა, მე აი ცვანეში არის უამრავი ესე 4-5 შემაღლეს დიდი ბორცვები. დიახ, დიახ. მაგრამ ასეთი დიდები არც ერთი არ არის. არა, სისტემა შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. თუ ის განსაკუთრებით გობი ბორცვები არის. მე მგონი ყველა ბორცვი, რომელიც კარგად არის გამოკვეთილი, რომელსაც გარშემო შემოზევს არხი, არის პატარ-პატარა დასახლებათა ცენტრი. და მას გარშემო რო ვაკეზე გამართული ნამოსახლარები არის, ის რაღაცა იმათი ან საკულტო ნაწილი უნდა იყოს, ან საფორტიფიკაციო უნდა იყოს, ან კიდევ ადმინისტრაციული შესაძლოა სამი ფუნქციას ერთად აერთიანებდეს. პატარა ვაკეზე გამართული დასახლებებისათვის. აი ეს მოსაზრება, რომ შეიძლება ზოგიერთი მაგდანი იყოს საკულტო აი ამ ბორცვის, ტაბაკონის ბორცვის ჩაძირვის გამო, როცა ქვედა ფენები უთანაბრდება ვაკის დასახლებებს. შეიძლება სწორედ იმაზე მეუთითებდეს, რაც სასწრაფო ამ ბოლო ხანებში ამბობთ, რომ ეს მიწაზრინულები შეიძლება იყოს საკულტოც. დიახ, დიახ. და საკულტოს რაღაცა ჩანს. საკულტოს ნიშანი ის არის, რომ აი რაღაც აი ეს დიდი ნაგებობები ხო არის ეს ელინისტური ხანის ბათქა ძელურ ბათქა შეინაგებები. ეხლა არ ამგონი ამდენი ლურსმანი გამოეყენებინათ რომელიმე გლეხს თავისი ხოხის ასაშენებლად. ეს ლურსმები ნიშნავს იმას, რომ ეს განსაკუთრებული ნაგებობა იყო და არა უბრალო ეს ფაცხა. ხო, თვითონ ჭურჭლის ხასიათიც რაღაც განსაკუთრებული ბევრი იმპორტი არის, დახვეწილი არის და ასე შემდეგ. აი, ეხლა ბატონო ბესო, ანაკლიაში გაითხარა ორი დიხაგუძუბა, ერთი აკაკი ჭანტურიას ხელმძღვანელობით და მეორე გაითხარა დავით მუსხელიშვილის ხელმძღვანელობით. ვიზუალურად ეს სამივე დიხაგუძუბა, ცვანი ანაკლია, ეს ანაკლია პირველი, ანაკლია ორი, აგრეთვე მე მოგახსენეთ, რომ ასევე ანაკლიაში შუხუზიმაკაცარიას ნაყანუ არის. ასევე ერგეტაში რამდენიმე დიხაგუძუბა, მათ შორის ერთ-ერთი მამულიების დიხაგუძუბა არის. თორსა დღობაში არის სოხუმის უნივერსიტეტის მიერ გათხრილი ტაბაკონის